Simple. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ამერიკის შეერთებული შტატების მიერ 2011 წლის 13 სექტემბრიდან ინტერპოლის წითელი ცირკულარით ზებნილი ამერიკისა და ირანის მოქალაქე ალირეზა ალსაზეგარი დააკავეს. ალირეზა ალსაზეგარს ბრალად ედება დანაშაულის ჩადენა, რაც გულისხმობს ოჯახის წევრის ცემას, დამამძიმებელ გარემოებებში თავდასხმას, თავისუფლების უკანონო აღკვეთას იძულებით და მოტყუებით. ურთიერთშელაპარაკებისას ალირეზა ალსაზეგარი მეუღლეს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, პირი აუკრა, ხელფეხი შეუკრა და აბაზანაში ჩაკეტა. Შემდეგ კი მოკვლით დაემუქრა, თუ ის მომხდარზე პოლიციაში განაცხადებდა. Momdano dges Alireza Alsazegari meugles sakhlis datoveba auqrzala da piradobis moqoba sakredito baratebi da gasaghebi chamoartva. Kaliforniis shtatis umagles sasamartloshi shetanilis sarchelis mikhedvit 2010 qlis 6 iulis am batonma sema meugle tavisupleba ukanunot aguqeta da sitsotskhlis mospobit daemukra. Dadgenilia rom urtierchelaparakebisas man meugles khelpekhi sheukra, piri aukra, ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა და ჩაკეტა აბაზანაში. შემდეგ კი მოკვლით დაემუქრა. და ის მომხდარზე პოლიციაში განცხადების შემთხვევაში დამატებით ემუქრებოდა. მომდევნო დღეს საზეგარი მეუღლეს სახლის დატოვება აუგზავნა, ჩამოართვა პასპორტი, საკრედიტო ბარათები და გასაღები. მოგვიანებით ქალბატონს მისმა თანამშრომლებმა სახლში მიაკითხეს და შეატყობინეს პოლიციას. ასევე დადგენილია, რომ საცხოვრებელ სახლში აღმოაჩინეს 20 ფარული ვიდეოკამერა, რომლითაც ბატონი საზეგარი მეუღლეს სავარაუდოდ ტელეფონით უთვალთვალებდა. ეს შემთხვევა არის გზავნილი იმ ადამიანებისთვის, ვინც ძალადობას ირჩევს ოჯახის წევრებთან ურთიერთობისთვის, რომ ნებისმიერი ასეთი დანაშაული ისჯება, თუნდაც ეს მოხდეს შემთხვევის ადგილიდან 11000 კილომეტრის დაშორებით. ალირეზა ალსაზეგარი პატიმრობაში იმყოფება. იგი და მისი სავარაუდო მსხვერპლი სასამართლოს წინაშე მალე წარსდგებიან. თბილისი ინფო.